მე უკვე წლების განმავლობაში ვამბობთ, რომ აუცილებელი არის ლუსტრაცია ამ პროგრამაში. ჩემთვის ლუსტრაცია არ წარმოადგენს შურის ზიანს. უბრალოდ ჩემთვის ძალიან საინტერესო, როგორ ფუნქციონირებდა სისტემა. რატომ თანამშრომლები ადამიანები მასთან. Და არა ის, რომ ვიღაცა კონკრეტული პირები, რომლებიც დღეს ასაკში არიან, მათ რაიმე პასუხისგებლობა მოუთხოვოს. Და თან ეს პასუხისგებლობა იყოს რაღაცა ვთქვათ, მათი თუნდაც შეზღუდვა. რაიმე უფლებებში, რადგანაც მე ვფიქრობ, რომ დიდი ნაწილი იმ ადამიანების, რომლებიც იღებდნენ საბჭოთა ტოტალიტარიზმის დროს თანამშრომლობენ ამ სისტემასთან, ისინი უკვე ისეთ ასაკში არიან, შემხედვარი ახალგაზრდავებისა, ჩვენ თქვა პოლიტიკური თუ საერთოდ ელიტების, რომ ეს ამის აუცილებლობას მე ვერ ვხედავ. ძალიან ხშირად გაიგებთ ხოლმე, რომ ამბობენ, რომ თქვა, ლუსტრაცია უნდა მოუწყოთ იმ ადამიანებსაც, ვინც მაგალითად რუსულ საიდუმლო სამსახურთან მუშაობენ დღეს. ეს რასაკვირველი არანაირად არ არის კავშირში ლუსტრაციასთან, რადგანაც ამისათვის არსებობს ქვეყანაში კანონი და ამ კანონით შესაძლებელია ნებისმიერი ადამიანის დასჯა. რას ნიშნავს ლუსტრაცია? ლუსტრაცია ნიშნავს იმას, როდესაც მოხდა რაღაცა გარკვეული უსამართლობა იმ პერიოდში, როდესაც ეს არ ითვლებოდა დანაშაულად. შემდეგში იურიდიული თვალსაზრისით, რომ შესაძლებელი იყოს ამის გამოვლენა, თუ საჭიროა დასჯა და თუ საჭირო არის, როგორ ვთქვათ, რაღაცა უფლებებში შეზღუდვა ასეთი ადამიანების. ანუ ის ადამიანი, რომელიც მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს კაგებეში თანამშრომლობდა, ან კაგებესთან თანამშრომლობდა, ეს ადამიანები მაშინ არ ჩადიოდნენ რაიმე დანაშაულს. ეს არის დღევანდელი გადასახედიდან დანაშაული. ასე რომ, დაქვია ძალიან სერიოზულად და ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა და ამ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, ეს მოსაფიქრებელია, აი ამ პერიოდამდე პერიოდი, აი ამ მომენტამდე პერიოდი, ამ მომენტამდე პერიოდს ეხება ლუსტრაცია. ასე რომ, მას შემდეგ რაც მოხდა, მაგალითად მოსალაპარაკებელი როგორც ვუყურებთ, საბჭოთა კავშირის დანგრევა ავიღოთ რაღაცა წყალგამყოფად, თუ მაგალითად საქართველოს დამოუკიდებლობა. ალბათ უკეთეს იქნება საბჭოთა კავშირის დანგრევა მაინც. აი მას შემდეგ ის თანამშრომლობდა, მანამდე ის თანამშრომლობდა, ისინი ხდებიან ლუსტრაციაში. ლუსტრაცია ისიც გასათვალისწინებელია, ვის ეხება, თქვათ, ეს ლუსტრაცია. თქვათ, ძალიან ადვილად გასარკვევი არის, ვინ იყო პარტიული თანამდებობის. ამისათვის საკმარისია ვთქვათ, გაზეთი კომუნისტი წაიგებს ადამიანმა, ან სხვა რაღაცა ღია წყაროები. მაგრამ გარდა ამისა, იქნებ უზარმაზარი აუდანობით ადამიანები, რომლებიც თანამშრომლობდნენ საბჭოთა საიდუმლო სამსახურებთან. აი ამისათვის არის საჭირო, ვთქვათ, მართლაც მუშაობა სერიოზული და არის საჭირო ლუსტრაცია. მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, მე არ მინდა, რომ ეს გადაიქცეს რაღაცა, ვთქვათ, ჯადოქრებზე ან უდიანებზე ნადირობა. არამედ ეს არის საჭირო და საინტერესო იმისათვის, რომ გავაკვირდეთ, როგორ ხდებოდა სტაბილიზაცია აი ამ ბოროტების სისტემისა. და არა რაღაცა კონკრეტულ ადამიანებს გამოეკითხოთ. გარდა ამისა, აქ არის მთელი დიდი სერიოზული პრობლემების. ეს პრობლემა არის ის, რომ თქვა, ადამიანს შესაძლებელია და ჩვენ გვაქვს მონაცემები, ჩვენ ვავლოზე, რომ სახელმწიფოს აქვს მონაცემები იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ თანამშრომლობდა, თქვა, არა არ იყო შტატიანი თანამშრომელი, უშტატო, ვინ თანამშრომლობდა მაგალითად კაგებესთან. მაგრამ ეს სიები სამწუხაროდ არ გამოქვეყნებულა და არც არამ ნარაპირებს როგორც ჩვენ სამსიების გამოქვეყნებას, რადგანაც ალბათ ძალიან ბევრს შეეხება. მაგრამ აქ ამაქვს მე პირადად მომხრე სამლუსტრაციისა გარკვეული პრობლემა. რადგანაც იყვნენ ადამიანები, რომელიც ერთხელ ხელი მოაწერეს და ამიტომ ისინი რეგისტრირებული არიან და მათ აქვს რაღაცა კოდური სახელიც, მაგრამ იყო ადამიანები, წლების განმავლობაში თანამშრომლობდნენ. მათ შორის ასაკურველია უნდა მოხდეს თითოეულის საქმიანობის და მიხედვით დეფინიცია. ამის საშუალებას სამწუხაროდ არ იძლევა ის მონაცემები, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, რადგან ძალიან დიდი რაოდენობით მონაცემები განადგურდა, განადგურდა ასაკურველია მიზნობრივად და ამის გამო თითოეულის მართლაც, ისე იგი, რამდენად დიდი დანაშაული ჩაიდა, რამდენად ნაკლები დანაშაული ჩაიდა, ამისი გარკვევა თითქმის შეუძლებელს არის დღეს საქართველოში არსებული მონაცემები. რუსეთის არქივი მოგეხსენება ჩვენთვისაც და არა მხოლოდ ჩვენთვის, რუსი მკვლევარებისათვისაც ხელმიუწვდომა. რადგანაც რუსეთი განაგრძობს საბჭოთა
კავშირის მემკვიდრე თვისთვის და არასდროს არ მოხდენია გაყოფა წარსულსა და დღევანდელობას შორის. რაც მაგალითად გასაკვირი მაგალითად ნაცისტურ გერმანიაში მოხდა, ნაცისტურ გერმანიაში შემდეგ მოხდა გერმანიაში და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენთანაც ძალიან მსგავსი იყო. მაგრამ ასეთი რამ არ მოხდა და არც რუსეთში არ მოხდა. ჩვენ ძალიან ხშირად ვემიჯნებით თითქოს ამ პერიოდს, მაგრამ სინამდვილეში თუ ეს ინსტრაცია არ მოხდა, ძალიან ძნელი იქნება მართლაც აი ესეთი საბოლოო განუშვა. გარდა ამისა, უნდა ითქვას, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ხელშუქლებაში არიან, ჩვენ ერთად მოვაწერეთ თავის დროზე ათნაბიჩ დემოკრატიისა და თავისუფლებისაგან ხელი და მაშინ ერთ-ერთი პუნქტი იყო ილუსტრაციას, მაგრამ სამწუხაროდ ამ მხრივ სერიოზული ნაბიჯები არ გადადგა. და ეს არის, მე მგონია, საერთო საჯარო დისკუსიის სერიოზული საკითხი, რომლის შესახებაც საზოგადოება უნდა ლაპარაკობდეს და თუ არ გვაქვს ამ მომენტში საშუალება, რომ ვთქვათ, მართლაც ეს მთელი სიები გამოაქვეყნოთ და არსებობს ამ რაღაცა კარგული სახელმწიფო რეზომაც მიარმესმის, საჭირო არის, რომ თქვი ამასთან დაკავშირებით კვლევები მიმდინარეობს. მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ 20 წელი გავიდა დამოუკიდებლობის გამოცხადებისგან, მიუხედავად ამისა, ფაქტობრივად არაფერი არ დაკეთებულა ამ მიმართულებით. ჩვენ საბჭოთა ისტორიაზე თვას ხუჭავთ, რაც ძალიან სამწუხაროა.